მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე, საჯარო გაშლა. ასე თემაზე, რა სიმსახურებთ სამყაროდან ეხლა, ამ ეტაპზე, თქვენი ქმედებებიდან და თქვენი აზროვნებიდან გამომდინარე, რა სიმსახურებთ მომავალში სამყაროდან. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დავსვავთ ექვს შეკითხვას. ექვს ძირითად შეკითხვას. თან ჩავეკითხები ხოლმე დამატებით შეკითხვებს. ეს შეკითხვებია, თან გავშალოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ვისაც გენიშნებათ ეს ინფორმაცია. პირველი შეკითხვა. როგორ გხედავთ ეხლა თქვენ სამყარო? როგორ გხედავთ? რა მდგომარეობაში ხართ? რა ხდება? პირველი, აი ეს არის პირველი, ცენტრში, გულში დავთ. მეორე შეკითხვა. თქვენი ფიქრები. საით მიყავხართ თქვენს ფიქრებს? თქვენს ფიქრებს საითაც მიყავხართ, იქით მიდის თქვენი ენერგია. ეს გახსოვდეთ. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, რომ ესე ჰაერზე არ ხარჯავდეთ თქვენს უნივერსალურ ენერგიებს, რომელიც ყოველწამიერად მოდის კოსმოსიდან და ვიკვებებით ჩვენ სასიცოცხლო ენერგიებით. მეორე. ესე იგი, როგორია თქვენი ფიქრები? კი ბატონო, ესეც აქ. მესამე. სად მიგიყვანათ თქვენ მაჭკუა გონებამ? სად მიგიყვანათ? საინტერესოა, ხო? აი სად მიგიყვანათ თქვენ მაჭკუა გონებამ? დღეს რომ აი ამ მდგომარეობაში ხართ, მე არ ვიცი, ხო, კარგ მდგომარეობაში ხართ, სუსტ მდგომარეობაში, ეს გამოჩნდება გაშლიდან. დღეს რომ აი ამ მდგომარეობაში ხართ, თქვენი ჭკუა გონება უნდა გამოჩნდეს. მესამე. ნახოთ, აბა სად მიგიყვანათ თქვენმა ჭკუა გონება. მეოთხე. სად აღმოჩნდებით თქვენი ჭკუით და აზროვნებით? სად აღმოჩნდებით მომავალში? ანუ სადამდე მიიყვანთ თქვენს თავს, ხო, თქვენი ჭკუა გონებით? მეოთხე. მეხუთე. თქვენი სურვილები. როგორ ხედავს ტარო თქვენს სურვილებს? ტარო სამყარო. ტარო გველაპარაკება სამყაროს ენით. თქვენი სურვილები. უბრალოდ ტარო გადმოგვცემს სამყაროს აზრს თქვენზე, რას ფიქრობს თქვენზე, რა მოგელით, ხო? ეს განავატრიალოთ. თქვენი სურვილები. რას იმსახურებთ მეექვსე? და ბოლო შეკითხვა. რას იმსახურებთ სამყაროდან? აი ეს. ჯერ არის ყველა გადმოყირავებული პირით მაგიდისკენ. ესე იგი, პირველი შეკითხვა. როგორ გხედავთ ეხლა? ხართ თუ არა მოლოდინის რეჟიმში? რას ელოდებით? რაღაცას ელოდებით გზიდან. შეიძლება გზაზე წასვლას. შეიძლება გზიდან ელოდებით ვიღაცას. რაღაცა გეგმები გაქვთ, მიზნები გაქვთ. ორი არჩევანია თქვენს წინაშე და ვერ გადაგიწყვეტიათ. უფრო ერთს ეყვნობით, ერთის იმედი გაქვთ უფრო. მეორე კი მივიწყებულია. მეორეც არ არის არანაკლებ მნიშვნელოვანია სხვათა შორის თქვენთვის. ასე რომ მიაქციეთ ყურადღება ამასაც, ზურგს ნუ მიაქციეთ მაინც და მაინც. ნაბიჯების გადადგმა არ ჩანს მაინც და მაინც თქვენი მხრიდან. სურვილი არის, მაგრამ აქტივობა დაბალია. სურვილი რომ არის, ეს კარგია უკვე. იმედია ამოძრავდებით მომავალში. მეორე. როგორია თქვენი ფიქრები? თქვენი ფიქრები არის ასეთი.
გინდათ რომ გახვიდეთ, რაღაცა სიტუაცია დატოვოთ, რაღაციდან თავის დაღწევას ვცდილობთ, ყოველ შემთხვევაში ამის სურვილი გაქვთ. და გსურთ რომ გამოჩნდეს თქვენ ცხოვრებაში ისეთი ადამიანი, ვინც ამას იცავს, ვინც აიღებს საკუთარ თავზე აი ამას, ამ პასუხისმგებლობას, რომ გაგეყვანოთ სამშვიდობოს, რომ გაგარიდოთ ამ სიტუაციიდან, იმიტომ რომ მიმდინარე სიტუაცია თქვენ ხლით და გფიტავთ. მესამე. სად მიგიყვანათ თქვენმა ჯგუა გონებამ? სადამდე უფრო სწორად. სადამდე მიგიყვანათ თქვენმა ჯგუა გონებამ? ძალიან გიყვართ თქვენი თავი და გიყვართ მიწიერი სიამენი. მატერიალური, ხორციელი სიამენი გიყვართ. ეს არის ყველაზე ეგოისტური არკანი, ყველაზე აი საკუთარი თავი რო უყვარს ადამიანს, გესმით? და უყვარს კიდევ ბედნიერი ცხოვრება. ამ ბედნიერი ცხოვრების ძიებაში ეს ადამიანი ბევრ შეცდომებს უშვებს. ძალიან ბევრს. მეოთხე, სად აღმოჩნდებით თქვენი ჯგუა გონებით? თქვენი ჯგუით და თქვენი აზროვნებით სად აღმოჩნდებით? ნახოთ, სად აღმოჩნდებით. იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. იცით რა არის, გარკვეული მიმართულებით გამარჯვებებისთვის მიგიღწევიათ. მაგრამ არის კიდევ ბევრი რაღაცა, რაც დასახული გაქვთ მიზნად. აი იმასაც უნდა მიაღწიოთ. არის იმედები და ეს იმედები გამოჩნდა აი აქ წინ არკანშიც. ორიანი დასახული მიზნები და სამიანი უკვე, რომ აი აღწევთ თქვენს მიზნებს, თქვენს ჩანაფიქრებს. ცოტაც და უკვე რეალიზდება ეს თქვენი ჩანაფიქრები. მეხუთე, თქვენი სურვილები. თქვენი სურვილები. თქვენი სურვილები ცოტა არ იყოს, ძალიან არარეალურია თქვენთან მიმართებაში. არარეალური. აი როგორც ადამიანს რო უნდა რომ ხელით მიწვდეს ვარსკვლავებს, რაღაცა ისეთი. დიახ, ასეთი სიტუაციაა. თუმცა ამისთვის აკეთებთ ყველაფერს, რომ თქვენ მიწვდეთ. ძალიან დიდი ენერგიები იხარჯება თქვენგან. აზროვნებად, თქვენი აქტივობით. არა, აქტივობით არა. აქაც და აქაც აქტივობა მაინცდამაინც არ ჩანს. უფრო ფიქრებით იხარჯებით, რომ აი ასე უნდა იყოს. აი მესამეში თითქოს ჩანს უფრო მიღწეულის რაღაცა ნაწილი, ენერგია ჩადებული და ტკბებით აი ამ მიღწეულით, მაგრამ კიდევ გინდათ რაღაც. კიდევ გინდათ და აი ამ მეტის სურვილში ცოტა რაღაც ეჭვები მემპარება, აბა ვნახოთ კიდევ დამატებითი შეკითხვა. ეს იგი მეექვსე დაგვრჩა, რა სიმსახურებს სამყაროდან ნახოთ. სამყაროდან რა სიმსახურებს? უნდა დაისვენოთ. მოდით დაისვენეთ, დაასვენეთ თქვენი თავი. მედიტაციური ტექნიკები შეისწავლეთ. მედიტაცია კეთდება ძალიან უბრალოდ. აი ესე უნდა დააჯდეთ, ან თუ გინდათ დაწექით. თხელ ბალიშზე დადეთ თავი, დახუჭით თვალები და ეცადეთ, რომ არაფერზე არ იფიქროთ. განდევნეთ ყველანაირი ფიქრები. რაც უფრო ეცდებით ფიქრების განდევნას, შეამჩნევთ, რომ კიდევ უფრო მეტად მოდიან ეს ფიქრები. ისევ განდევნეთ. ეცადეთ, რომ არაფერზე არ იფიქროთ. ეს არის ერთგვარი ვარჯიში მედიტაციური ტექნიკით დახელოვნების. როცა კარგად დაეუფლებით ამ ტექნიკას, რომ აი აზრების გაფანტვას და იგრძნობთ შვებას. ტვინი დამშვიდდება, გამოჩნდება ახალი გზები, ახალი საშუალებები, ახალი გამოსავალი. ეს არის მედიტაცია, შვება, მოშვების ტექნიკა. თქვენ საჭიროებთ დასვენებას, გონებრივ დასვენებას. თარიცით რა არის, იმდენი
იმდენი რამე ხდება თქვენ ცხოვრებაში, ისეთი დაღლილი ხართ ემოციურად და გარკვეულწილად ალბათ მოქმედებებითაც. თითქოს თავის გადარჩენაზე ფიქრობთ, არის ასეთი მომენტი, მიღწევებით ჩანს თქვენი ჩანაფიქრების, ეს ყველაფერი ღილის და ფიტავს ნერვულ სისტემას, თქვენს ემოციებს, თქვენს გრძნობებს. დაისვენეთ, აუცილებლად დაისვენეთ. რაც შეეხება ახლა დამატებითი შეკითხვები, მოდით ჩავეკითხოთ. პირველი რომ იყო, როგორ ხედავთ ახლა? ვნახოთ აბა, როგორ ხედავთ? ესე იგი, აქ გამოჩნდა თქვენი ჩანაფიქრები და თქვენი მიზნები მომავალში. ქალბატონი ბრძანდებით. ნახეთ, ძალიან მიზანდასახული, ძალიან მიზანმიმართული ქალბატონი. მომხიბლავი ქალბატონი, ამ ქალბატონმა იცის, რაც უნდა. დაცვა გაქვთ პლანეტა ვენერასი, სიყვარულის სფეროში დაცვა. აგრეთვე პროდუქტიულობა. არ არის გამორიცხული, რომ შვილი გეყოლოთ, ან დაოჯახდეთ, რაღაც აი ესეთი რაღაც. აი ამ პირად საკითხებში თქვენ ჩახართ გამარჯვებული და ბედნიერი. მეორე, როგორია თქვენი ფიქრები? ნახოთ, როგორია თქვენი ფიქრები? აქ ჩანს, რომ რაღაც არსებული სიტუაციიდან თავის გარიდება გინდათ, გასვლა გინდათ, დაღლილი ხართ ძალიან, სიტუაცია დაძაბულია, სიტუაცია დამღლელია, სიტუაცია გამომფიტავია, თითქოს გენატრებათ ადამიანი, ვინც გაგიყვანთ აი ამ სიტუაციიდან. ნახოთ, ასეთი ადამიანი თუ ჩანს, და რა თქმა უნდა ჩანს. ნახეთ, გამოჩნდება ასეთი შველელი, ასე ვთქვათ, გამოჩნდება აუცილებლად, რომელიც დაგიდგებათ გვერდში. მესამე, სად მიგიყვანათ თქვენმა ჭკუა გონებამ და თქვენმა ფიქრებმა? ეს არის ეგოისტური არგანი, ეს არის ადამიანი, რომელსაც ძალიან უყვარს თავისი თავი და მატერიალური ცხოვრება და ხორციელი აი რაღაც სიამენი. უფრო მიწიერი სურვილები გააჩნია ამ ადამიანს. სად მიგიყვანათ თქვენმა ჭკუა გონებამ? ნახოთ აბა, იცით რა არის, თქვენმა ჭკუა გონებამ ცოტა არიღოს დაძაბა თქვენი ცხოვრება. თქვენ სისუსტეს იჩენთ პირად საკითხებთან დაკავშირებით, მიმართულებით. პიროვნება, რომელიც ჩანს, ან სიტუაცია ან პიროვნება, მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში ჩანს ცოტა არიღოს ცივად, გამკაცრებული. ამ პიროვნებამ თქვენი ცხოვრება გარკვეულწილად რაღაცნაირად მიმართულება შეუცვალა, დაგძაბათ, გაგანერვიულათ, დაგაფიქრათ, თუ როგორ მოქცეულიყავით არსებულ სიტუაციაში. მოდით ნახოთ, აქვე ჩავეკითხოთ აბა, რა განვითარება ექნება აი ამ ურთიერთობას. თქვენ ძლიერი ქალბატონი ხართ, თქვენ ხართ იმპერატრიცა. თქვენ ფლობთ მიწის მატერიალურ ენერგიების მფარველობას. ამოხვედით აი აქ პირველი არგანი. ეს არის არგანი, რომელიც საკუთარ თავშია დარწმუნებული ადამიანი და საკუთარი თავის ძალების იმედი აქვს. ეს ძალები, ეს ბერკეტებია, ეს იარაღი შეიძლება იყოს თქვენი აზროვნება, თქვენი გონება, აგრეთვე ფინანსებიც. რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში, რაღაც იწყება და იცით რა, ბრძოლა გიწევთ თქვენ აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. მეოთხე, სად აღმოჩნდებით თქვენი ჭკუით და აზროვნებით? ნახოთ აბა, თქვენი ჭკუით და აზროვნებით თუ არ შეცვლით რამეს, ასე გაგრძელდება დიდხანს. ეს არის ემოციური გამოფიტვა, ემოციური გადაღლა, არაფრის მომტანი, დროის გარკვა, მეტი არაფერი. ეს არის გართობა, უაზრო და დროის ხარჯვა, სხვა არაფერი. და აგრეთვე ცოტა არიღოს ფინანსების ხარჯვაც, ფინანსებიც. ძირითადად ენერგია იხარჯება უფრო გართობაში და ხორციელ სიამეში. მეხუთე, თქვენი სურვილები, როგორ ხედავს თქვენ სურვილებს და სადამდე შეიძლება მიგიყვანოთ თქვენმა სურვილებმა? როგორ ხედავს თქვენ სურვილებს? თქვენი სურვილები არის ფინანსები,
მეორე სურვილი, ერთი სურვილი ხო იყო ხო ცელი სიამენი და რაღაც აი ესეთი ინტიმური საკითხები, სადაც თქვენ ცოტა არ იყოს სისუსტეს იჩენთ. და მეორე თქვენი სურვილი ეს არის ფინანსები. სხვადასხვა ფინანსებში გიმართლებთ. ფინანსებში უფრო გიმართლებთ, ვიდრე პირად საკითხებში. პირად საკითხში უფრო სწორად. და დაგვრჩა ბოლო მეექვსე. მეექვსე ეს არის რას იმსახურებთ. საინტერესოა ხო? რას იმსახურებთ? Ну, გამოჩნდა რომ დასვენებაა თქვენთვის აუცილებელი. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება დაიძაბოს თქვენი ცხოვრება. გამოფიტულობა, ემოციური გამოფიტულობა, მენტალური გამოფიტულობა. ნახოთ, რას იმსახურებთ. ნახეთ. იმსახურებთ კარგ შემოსავლიან მამაკაც, ფარველს, გვერდში მდგომს. იმსახურებთ ყოველ შემთხვევაში. ასეთი შეკითხვა იყო დასმული. და რამდენად რეალიზდება? აი ეს. ნახოთ ახლა, ეს უკვე გადამწყვეტი შეკითხვა წამოვიდა ძალიან ისე სპონტანურად. იმსახურებთ, მაგრამ რამდენად რეალიზდება, ხო? დამსახურებით იმსახურებთ, კი ბატონო. აი. რატომაც არა. დაამშვენებდით ერთმანეთს. დაამშვენებდით ნამდვილად. აბა ვნახოთ. მოდით ახლა ყველა ეს არკანები ავიღოთ და გადამწყვეტი მნიშვნელოვანი შეკითხვა უნდა დავსვათ. თქვენთვის სამყარო გეუბნებათ, რომ თქვენ იმსახურებთ კარგ კაცს. თქვენი გამვლილი ცხოვრებიდან გამომდინარე. ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდეს აი ასეთი მამაკაცი. რამდენად არის პერსპექტივა? თქვენს თვალწინ იჩეხება ტაროს დასკა და ეხლა უკვე თქვენი ყურადღებაა საჭირო. მოაბყარით ყურადღება, კონცენტრირდით დასკისკენ. თქვენი სურვილები, რა თქმა უნდა, აი ასეთი გვერდში მდგომი მამაკაცის მიმართ, თქვენ იმსახურებთ კარგ მეუღლეს, კარგ მამაკაცს გვერდში მდგომს, რომელიც გამოგადგება შემდეგ ოჯახის შექმნაშიც, ოჯახის შექმნის დროს შესანიშნავი მეუღლე იქნება, შესანიშნავი მამა იქნება, შესანიშნავი მეგობარი, შესანიშნავი აი გვერდში მდგომი. თქვენი გესმით, გვერდში მდგომი. ეს არის პიროვნება, რომელსაც თავისი ოჯახის გარდა სხვა არავინ რომ არ აინტერესებს. მიაბყარეთ ყურადღება დასტისკენ. ვისაც აინტერესებს აი ეს საკითხი. და გადამწყვეტი პასუხი. რამდენად არის, რამდენად რეალიზდება აი ეს? რამდენად რეალიზდება ეს პროგნოზი? სამყაროს უნდა რომ თქვენს გვერდით იყოს ასეთი მამაკაცი. ნახოთ, რამდენად რეალიზდება. რეალიზება აქ საეჭვოა, გეტყვით. რატომ იცით? რატომ? თქვენში არის პრობლემა. თუ არ განთავისუფლდით აი ამ პრობლემისგან, ისე გზებია ჩაკეტილი. ვნახოთ პერსპექტივა ამ განთავისუფლების. ესე იგი, რა არის მენტალური, ემოციური სფერო? ემოციური. გინდათ უკეთესი ცხოვრება, გინდათ უკეთესი ვარიანტი. რაც უფრო დაიძაბებით, რაც უფრო ძიებაში იქნებით, უფრო არ მოვაიცით, რაც უფრო ძიებაში იქნებით, მოეშვით, მიყევით ცხოვრების დინებას და გონივრული ნაბიჯები გადადგით. გონივრული. აი ესე რომ დაიძაბოთ, რომ ყველა მამაკაცი დაინახოთ, ყველა ნაცნობ მამაკაცი დაინახოთ, აი ესეთი მომავალი მეუღლე, მასე არ გამოვა. თქვენ იმსახურებთ, სამყაროდან არის ესეთი მესიჯი, რომ თქვენ იმსახურებთ, მაგრამ რამდენად შემოვა და რამდენად რეალიზდება ეს? ეს არის უკვე თქვენში პრობლემა. ნახოთ, აბა რამდენად შეიძლება ასრულდეს აი ეს.
პერსპექტივა არის დიდი. ამოდის აქ ცხრიანის თასები. დიდი პერსპექტივა. ანუ უნდა მოწესრიგდეს აი ეს პრობლემა, ნახეთ რაც აფერხებს აი ამ ბედნიერების შემოსვას თქვენ ცხოვრებაში. ძალიან დიდ დროს უთმობთ ფიქრს. აი რაღაც ძალიან ცეთი მიზან დასახული ხართ, მიზან მიმართული და გინდათ ის რაც გინდათ. და იცით რა არის, ადვილად ხელმისაწვდომი არ არის ეს. ადვილად ხელმისაწვდომი არის მაგალითად მამაკაცი გაიხადოთ საყვარლად. ეს კი ბატონო, მამაკაცი ძალიან ადვილად წამოვა მაგ წინადადებაზე, რატომაც არა ეს მას აწყობს. მაგრამ აი ქმრად მეუღლეთ რომ აქციოთ მამაკაცი, ეს უკვე თქვენშია პრობლემა. ამაზე თქვენ უნდა იმუშაოთ თქვენ საკუთარ თავზე. და ამოვიდა მონეტების დედოფალი. ეხლა კი თამამად შემიძლია ვთქვა, რომ თქვენ შეძლებთ ამას. მონეტების დედოფალი და მონეტების მეფე შედგა. შედგა პროგრამა იმისათვის, რომ აი ეს განხორციელდეს. დიახაც, ტარო გიყენებთ პირობას და სამყარო გიყენებთ პირობას. იმისათვის, რომ განხორციელდეს აი ეს დაწყვილება და თქვენ შეძლოთ ასეთი მამაკაცის აღმოჩენა თქვენს ცხოვრებაში, უნდა შეცვალოთ თქვენს თავში რაღაც. და ეს არის მიზანსწრაფვა, ძალიან დაჟინებული, რომ თქვენი ცხოვრება აიყვანოთ ძალიან ისეთ მწვერვალამდე. სწორედაც რომ მწვერვალში აი ეს მამაკაცი. Ну იქნებით ესე ჩაციკლული, ესეთი დაძაბული, ну იქნებით. და მოვა ყველაფერი თავის დროზე. რამდენადაც გამოჩნდა აი აქ ესეთი რაღაც. მოვა თქვენ ცხოვრებაში, მოვა. Ну დაიძაბებით. მაგრამ რა არის იცით? თქვენი მცდარი ნაბიჯები მე მაინტერესებს, რაც რაც შეაფერხებს და რაც შეანელებს აი ამ ბედნიერების შემოსვას თქვენს ცხოვრებაში. ძალიან გაგვიგრძელდა საუბარი. რაც აფერხებს ამ ბედნიერების შემოსვას თქვენს ცხოვრებაში, თქვენი მცდარი ნაბიჯები და გაითვალისწინებთ აი ამას. თქვენი მცდარი ნაბიჯები. აი ეს არის. საკუთარ თავს ეცით პატივი. სულის ტაძარს ეცით პატივი. არ არის საჭირო, ვინც ფლირტს და გაგიბავთ, იმას დაუწვეთ. ეს არ არის საჭირო. სამყაროს არ მოსწონს ასეთი რაღაცა. თავი შეიკავეთ. თავი აიყვანეთ ხელში, დაკონტროლეთ თქვენი აი ეს ვნებები. რაღაცა პერიოდი მოგიწევთ საკუთარ ვნებებთან ბრძოლა. გაწონა სწორდით, დამშვიდდით. ეცადეთ, რომ თქვენი სული გაიწმინდოს აი ამ რაღაცა ხორციელი მოზღვავებული ვნებებისგან. და თქვენ დაინახავთ, როგორ შეიძლება თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ. უკეთესობისკენ შეცვლის, თქვენი ცხოვრების უკეთესობისკენ ცვლილებების პროგნოზი ვნახოთ. მე გონი ხედავთ, ხო? ხედავთ ყველაფერი როგორ შეიცვლება. გულის დონეზე, მენტალურ დონეზე ადამიანებს მოეწონებათ ერთმანეთი, თქვენ და ის. სწორედ ეს არის, რაზედაც ვსაუბრობ. აი ეს უძღვის აი ამ ყველაფერს წინ. მე გონი მიხვდით, რაც უნდა გააკეთოთ და როგორც უნდა მოიქცეთ. ეს და შემდეგ აი თქვენ ორნი. ყველაფერი იწყება აქედან. თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი, გაითვალისწინეთ ახალი ეტაპი, დაიწყეთ დღეიდანვე თქვენი თავის აი შეცვლა, თქვენი გრძნობები, თქვენი მიდგომები, თქვენი მენტალური მდგომარეობის შეცვლა, თქვენი მისწრაფებების დაუკება და სამყარო აუცილებლად ბონუსების სახით და ჯილდოს სახით გამოგიგზავნით თქვენ ასეთ ადამიანს, რომელსაც იმსახურებთ, როგორც გამოჩნდა.
დიდი მადლობა რომ მისმინეთ, დიდი მადლობა რომ მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ ვიდეო. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციოთ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ შემდეგ ნომერზე: 599-577-343. ვიმეორებ: 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. თქვენ შეკითხვებზე გაეცემა პასუხები. იფიქროთ თუ არა კონკრეტულ პიროვნებაზე. შემოუშვათ თუ არა კონკრეტული პიროვნება. ღირს თუ არა მასთან ურთიერთობის გაგრძელება და ასე და ასე შემდეგ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.